მოგესალმებით. სულ ცოტა ხნის წინ Samsung-მა ფლაგმანური სმარტფონების შემდეგ უფრო ხელმისაწვდომი Galaxy A სერიის მოდელები განაახლა. თქვენს წინაშეა ახალი Galaxy A33, A43 და A73 მოდელები. დღევანდელ ეპიზოდში გავეცნობთ სამივე სმარტფონს და გავიგებთ თუ რა სიახლეებია გასული წლის მოდელებთან შედარებით და რა მსგავსება განსხვავებებია მათ შორის. ერთად გავარკვევით უპირატესობებშიც, რომელსაც ბრენდი გვთავაზობს და ნახოთ, რამდენად ამართლებს ახალი სერია იმ მოლოდინებს, რაც A სერიის მოყვარულებს აქვთ. დავიწყოთ დიზაინით. ახალ მოდელებს შედარებით ბრტყელი უკანა ხუფი და გვერდები აქვს, რაც ყოველდღიურობაში უფრო პრაქტიკულია. ასევე მომრგვალებულია ეკრანის ფორმაც, როგორც ხედავთ, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ბრენდი ახალი S სერიის კონცეფციას იმეორებს. სამივე მოდელი ხელში ნამდვილად კომფორტულია და მოსახერხებელი. მათი კორპუსი მაღალი ხარისხის პლასტმასისაა და გლუვია. რაც შეეხება კონკრეტულად A33-ს, A43-ისა და A73-ისგან, ოდნავ განსხვავდება სელფის კამერის დიზაინის მხრივ, რადგან ამ მოდელში კამერა ეკრანის ჩარჩოსთანაა გაერთიანებული. ხმის მარეგულირებელი და ლოქის ღილაკი სამივე მოდელს ერთ მხარეს აქვს. ასევე ახალ სმარტფონებს micro SD და 2 SIM-ის ბარათის სლოტიც აქვს. Galaxy A სერიის სამივე მოდელი მტვრის ნაწილაკებისგან და წყლისგან დაცულია IP67 სტანდარტით, რაც სმარტფონის უსაფრთხოების გარანტიას ზრდის. ახალი სმარტფონები სტერეოდინამიკებითა და Dolby Atmos-ის მხარდაჭერითაც გამოირჩევა, რომლებიც კორპუსის ორივე მხრიდან ხმის ხარისხიან მოწოდებას უზრუნველყოფს. ერთადერთი ცვლილება, რომელიც შეიძლება ბევრისთვის არაკომფორტული იყოს, ისაა, რომ ახალ მოდელებში აღარ გვაქვს ყურსასმენების პორტი, რაც იმას ნიშნავს, რომ მუსიკის მოსმენა ან ფილმების ყურება მხოლოდ ისეთი ყურსასმენებით იქნება შესაძლებელი, რომელიც USB-C პორტით ან Bluetooth კავშირით მუშაობს. მოდელებს შორის ეკრანში გარკვეული განსხვავებებია. სერიაში ყველაზე დიდი A73-ა 6.7-ინჩიანი ეკრანით, შემდეგ კი A53-ისა და A33-ის დისპლეი მოდის შედარებით მცირე ზომებით. სამივე მოდელის ეკრანის ტიპი Super AMOLED-ია. 120 Hz-ამდეა გაზრდილი გამოსახულების განახლების სიხშირე A43-სა და A73-ში, რაც იმ ადამიანებისთვის, ვისაც ვიდეო თამაშები, ფილმების ყურება და სოციალურ ქსელში სწრაფი სკროლვა უყვართ, განსაკუთრებით კარგი სიახლეა. A43-სა და A73-ის ეკრანის სიკაშკაშე 800 ნიტია, ეს მონაცემები მზიან ამინდში ან განეთებულ სივრცეში ეკრანზე გამოსახულების კარგად გარჩევის საშუალებას მოგცემთ. ახალ მოდელებში კამერებს შორის შედარებით უფრო მეტი განსხვავებაა. მოდით უკვე ერთად დაწვრილებით გავაცნოთ მათ შესაძლებლობებს. კამერის მონაცემებით A73 ნამდვილად გამოირჩევა. მისი მთავარი ფართოკუთხოვანი კამერა 108 მეგაპიქსელია, ოპტიკური სტაბილიზაციით. მეორე ультраფართო კამერა 12 მეგაპიქსელიანია, მიკრო და სიღრმის კი 5 მეგაპიქსელიანი. ვიდეო გადაღების მხრივ Samsung-ის სამივე მოდელში 4K ხარისხს გვთავაზობს. რაც შეეხება დანარჩენ ორ მოდელს, A43-ის მთავარი კამერა 64, ხოლო A33-ის 48 მეგაპიქსელია. ამ უკანასკნელს დანარჩენებისგან განსხვავებით შედარებით უფრო სუსტი ультраგანიერი და სიღრმის სენსორი აქვს. თუმცა როგორც ხედავთ, კამერის მონაცემებმა მისი შესაძლებლობები ნამდვილად გაამართლა. გამოსახულება კეთრია, როგორც ხედავთ, ფერები ბუნებრივადაა გადმოცემული, ზუმის ხარისხიც, მე მგონი, საკმაოდ ნორმალურია. დღეს ბუნებრივი განათების დროს კამერამ შუქ ჩრდილებიც კარგად დააფიქსირა. სელფის კამერის მონაცემებითაც A73 და A43 გამოირჩევა 32 მეგაპიქსელიანი ლინზით, A33-ის კამერა კი 13 მეგაპიქსელიანია. მოცემული მახასიათებლები, განსაკუთრებით კი A73-ის შესაძლებლობების საშუალო კლასის სერიისთვის საკმაოდ მაღალი დონისაა. გარდა ზემოთ ჩამოთვლილისა, ახალ სერიას გაუმჯობესებული ედიტინგი და განახლებული რეჟიმები აქვს. პირველი, რაც მინდა აღვნიშნო, ეს არის გამოსახულების ოპტიკური სტაბილიზაცია, რომელიც სამივე მოდელში გვხვდება. იმ შემთხვევაში, თუ კი არასტაბილურ გარემოში მოგიწიათ გადაღება ან ხელი გიმოძრავებთ, ამ ფუნქციის საშუალებით თქვენ შეძლებთ, რომ მკვეთრი გამოსახულება მიიღოთ. A სერიაში ასევე დამატებულია ედიტინგის სხვადასხვა ფუნქციაც, რომელიც ხელოვნური ინტელექტის დახმარებით კიდევ უფრო კარგად მუშაობს. ეს საშუალებას გვაძლევს ფოტო ავტომატურად დავარედაქტიროთ, ნებისმიერი ზედმეტი ობიექტი გავაქროთ, ფონი შევცვალოთ და
და ერთი სიტყვით სასურველი შედეგი მივიღოთ. A-სერიის სამივე მოდელი Android 12 სისტემაზე მუშაობს, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ვისარგებლოთ ყველა იმ ფუნქციით, რაც უფრო მაღალი ფლაგმანის მოდელებს აქვთ. ასევე რამდენიმე წლით აპდეითის მხარდაჭერაც გვექნება. რაც შეეხება A33-ს და A53-ს 5 ნანომეტრიანი 8 ბირთვიანი პროცესორი აქვს, რომლითაც ბრენდი წინა სერიასთან შედარებით გაუმჯობესებული ცენტრალური პროცესორის, გრაფიკის მონაცემებს და ენერგო დაზოგვას გვპირდება. A73-ის ჩიპსეტი კი Snapdragon 778G არის, რომელიც უზრუნველყოფს ხანგრძლივ მუშაობას და მდიდარ გრაფიკას თამაშებში. სამივე სმარტფონის მინიმალური შედამეხსიერება 128, მაქსიმალური კი 256 გიგაბაიტია. ოპერატიული მეხსიერება შედამეხსიერების მონაცემების მიხედვით განსხვავდება, მინიმალური 6-ია, მაქსიმალური კი 8 გიგაბაიტი. სამივე მოდელის ელემენტის მოცულობა 5000 მილიამპერ-საათია. რა თქმა უნდა, მხოლოდ მოცულობა არაფერს ნიშნავს, ელემენტის გამძლეობა ტელეფონის სიმძლავრეზეც არის დამოკიდებული. A-სერიის ჩიპსეტი კი იდეალურ თანწყობაშია მის ელემენტთან, რაც მის ხანგრძლივ მუშაობას უზრუნველყოფს. მისი დამუხტვა 25 ვატიანი დამტენით შეგვიძლია, თუმცა გაითვალისწინეთ, რომ შეფუთვაში დამტენი არ მოყვება. დღევანდელ ეპიზოდში ერთად გავიცანით ყველა ის მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომელიც Samsung-ის ახალი სმარტფონის შეძენამდე უნდა გაითვალისწინოთ. ამ ყველაფრის ნახვის შემდეგ ალბათ დარწმუნდით, რომ Galaxy A-სერიის სმარტფონები თავისი საფასო კატეგორიისთვის შესაბამის და შეიძლება კიდევაც ითქვას, რომ უკეთეს მონაცემებსაც გვთავაზობს. წინა სერიასთან შედარებით გაუმჯობესებულია კამერისა და პროცესორის მონაცემები, რაც ნებისმიერი მოთხოვნის მქონე ადამიანს დააკმაყოფილებს. თუკი Galaxy A-სერიის ამ მოდელებით დაინტერესდით, უფრო მეტი დეტალის, ხელმისაწვდომი ფერებისა და ფასების სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. მე კი შემდეგ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.